გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ ავაფეთქვებთ ბევრ ბომბს მაინკრაფტში და როცა მე ვამბობ ბევრს, ეს ნიშნავს ბევრს. ეხლა როცა გავიხედე თქვენ შოკში იქნები. ტადამ! და მე რა ვაშენე, აი რა არის ეს თქვენი აზრით და ეხლავე ჩვენ მაგას ავაფეთქებთ. ოღონდ დამიცადეთ, აი პირველი სახით ჩავრთო. და ეხლა ჩვენ გავაკეთებთ ერთ რამეს. აი გავაკეთოთ. ბოდიში მეგობრებო რეკლამისთვის. და აქ, აი აქ, აი ეს ისე და აქ ეს ისე. და ეხლა მე ამ ყველაფერს ვინახავ და მეგობრებო, ეხლა უნდა ჩავთქვათ, მაგრამ დაიცადეთ, თუ თქვენ ეხლა ლაიქს არ დასვამ და არ მოაწერთ ხელს, ეს ვიდეო არ დაიწყება. გაკეთე? კარგი, მაშინ ეხლა მე მაგას ვაფეთქებ. 1 2 3 და მე გამოფრინეთ, ეს ეხლა ისეთი რაღაცა მოხდება ვაიმე, აი ნახეთ, ვაიმე მეგობრებო, რა არის ეს და ვაიმე მეგობრებო, ეს რადის მე დამთავრდება? მეგობრებო, ვაიმე მეგობრებო, შე დამთავრდა აფეთქება? ვაიმე მეგობრებო, რა იყო ეს? აი ისევ ეგრე ბაგავს თუ რაც აი ვაიმე აფეთქებები კიდევ მიმდინარეობს თუ რა არის? ო, ლავა აღმოვაჩინე. თურმე აქ ლავა იყო? ხო. მეგობრებო, მე ცოტა იქითკენ წავალ და დაველოდები სანამ დამთავრდება ეს აფეთქებები. აი იქ ხედავთ რაღაცას? მოკლედ, აი იქ რაღაცა ხვრელებს ხედავთ? აი ეს ის არის. აფეთქება ჩვენი, რაც მივიღეთ ეხლა მაგითი. ნუ უცნაურია. ვაიმე, ღმერთო ჩემო, რა სჭირდა? მგონი მეგობრებო, უკვე დამთავრდა აფეთქება. მაგრამ მაინც ძალიან ბაგავს, ვაიმე. ისე ბაგავს. ჯერ ჩემთან ეგრე არ ბაგავდა, ბაგავდა არასოდეს. ბოდიში მეგობრებო რეკლამისთვის. მოკლედ მეგობრებო, ეს არის მთლიან, როცა მე მომეჩვენა თუ არა, მგონი მომეჩვენა. თან საერთო ერთი რაღაცის თქმა მინდა თქვენთვის. აი ჩემი სკინი, აი მე ეგრე გამოვიყურები. მწვანე ტანსაცმელი მაცვია, რაღაცა მარჯვენა ხელზე რაღაცა ბეჭედი მიკეთია ოქროსგან თუ რაც არის და შლაპა მახურავს კიდევ ეგეთი. მე ისე მაინტერესებს ეხლა როგორ გამოიყურება ეს თუ ისევ უკვე შლაპა მახურავს და ეხლა კიდევ ბრონზს ჩავიცმევ. და სად არის ბრონი? აი. ტაკ, აბა ჩავიცვათ. მეგობრებო, ის ქუდი, რომელშიც ჩემ სკინშია, საერთოდ არ ჩანს. გეგონებო.. ბოდიში მეგობრებო, ხო და რას ვამბობდი? აი ისე არ ჩანს ეს, გეგონებოდა რომ საერთოდ სკინში ქუდი არ არისო. ხო და სინამდვილეში შეხედე ქუდით მახურავს უბრალოდ. ხო. კარგი მეგობრებო, თქვენ მოგიწონათ ეს ვიდეო დალაიკეთ და მოაწერეთ ჩემი არხი. ყველას ნახვამდის.